რაც შეეხება ზვიად ცეცხლაძის საცხოვრებელი სახლის ჩრეკას და ჩრეკის შედეგად თითქოს და ამოღებულ ბორჯომის ბოთლებს, რომელშიც მოთავსებული იყო სხვადასხვა სახეობის ნავთობპროდუქტები. ზვიად ცეცხლაძემ განმარტა, როდესაც მე მის სახლში გამოცხადი, მისი ჩრეკის დასრულების შემდეგ უკვე, როდესაც ხდებოდა მისი დაკავება, რომ ჩრეკის მიმდინარეობისას, როდესაც ვერ იქნა ნაპოვნი ვერაფერი, მოგვიანებით მის სახლში შემოიტანეს სხვადასხვა დასახელების და ზომის ქილები, მათ შორის ის ბოთლები, რომელზეც ახლა ვკითხეთ და შესაბამისად მოგვიანებით მოხდა ოქმში ამ ჩამოთვლილი ნივთების შეყვანა. წარმოდგენილმა მოწმემ დღეს სასამართლოს დასმულ კითხვებზე უპასუხა, რომ თითქოს ზვიად ცეცხლაძე მაშინ, როდესაც ის დააკავეს საჩხერის ქუჩაზე, უფრო სწორედ შეაჩერეს საჩხერის ქუჩაზე, მოხდა მისი პირადი ჩხრეკა, მას არაფერი აღმოაჩნდა კანონსაწინააღმდეგო და უთხრეს მას, რომ ჰქონდათ ოპერატიული ინფორმაცია, რომ მის სახლში უნდა ყოფილიყო შენახული სხვადასხვა კანონსაწინააღმდეგო ნივთები, მათ შორის ასაფეთქებელი მოწყობილობა, პიროტექნიკა და ასე შემდეგ. და გამომძიებელმა ასევე ისიც თქვა, რომ თითქოს ადგილზე მისულ ადვოკატს ადვოკატისგან არ ქონდა მას ინფორმაცია, რომ შესვლას ითხოვდა და ითხოვდა, რომ დასწრებოდა პროცესს. აღნიშნული მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ არის აბსოლუტური სიცრუე. 4 დეკემბერს ზვიად ცეცხლაძის საცხოვრებელ მისამართზე პირადად მე გამოვცხადდი, სადაც შემხვდა არაერთი პოლიციელი, რომლებმაც ფიზიკური წინააღმდეგობა გამიწიეს, ძალიან აქტიური მცდელობის და მოწადინების მიუხედავად არ შემიშვეს საგამოძიებო მოქმედებაზე დასასწრებად და მარტივად ჩნდება კითხვა, რატომ თუ ჩხრეკა მიმდინარეობდა კანონის სრული დაცვით, რამ შეუშალა ხელი და რა მიზანი შეიძლება ქონოდა პოლიციას, თუ მე ჩხრეკას უნდა დავსწრებოდი, უბრალოდ აღმეწერა და დავსწრებოდი იმ მოვლენების განვითარებას, როგორც რეალურად ვითარდებოდა მოვლენები, მაგრამ მარტივი კითხვაა და მარტივი პასუხი. გამოძიების ინტერესში არ შედიოდა ჩხრეკაზე დასწრებოდა ადვოკატი, რომელიც შესაბამის ღონისძიებებს გაატარებდა. ზვიად ცეცხლაძე შიგნიდან იძახდა, მეც მესმოდა გარეთ, ითხოვდა ზვიად ცეცხლაძე საკმაოდ ხმამაღლა, ითხოვდა, რომ მას ქონოდა შესაძლებლობა ადვოკატთან კომუნიკაციის. რეალურად კადრები არსებობს, ლაივები იყო ჩართული და დამაგრებულია სისხლის სამართლის საქმეზე, სადაც იკვეთება, რომ კონკრეტულ მისამართზე ჩხრეკის მიმდინარეობის დროს გარედან დიდი მოწადინება და მცდელობა იყო ჩვენი დაცვის მხარის, რომ შევსულიყავით მისამართზე და შესაბამისად შიგნიდან იყო ეს ხელშეშლა. თუ კი დავუშვებთ იმ ვარაუდს, რომ შეიტანეს ეს და თუ კი კამერები იყო იქ, ხალხი, ადვოკატი, ჟურნალისტები, შეიძლებოდა ისე შეეტანათ, რომ ეს თქვენ არ დაგენახათ? ნახეთ, მე იქ მივედი ჩხრეკის დაწყებიდან რამდენიმე წუთში. ჩემი მისვლის შემდეგაც რამდენიმე პოლიციელი, მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ, შედიოდა და გამოდიოდა შენობაში. სწორედ შესულ და გამოსულ პოლიციელებთან მქონდა დიალოგი და ასევე ის გამომძიებელი, რომელიც დღეს დაიკითხა, მასაც მიაწოდეს ამ პოლიციელებმა ინფორმაცია, რომ ადვოკატი იყო მისული. შესაბამისად, ვინ რა შეიტანა, მე ამას მტკიცებით ფორმატში ვერ ვიტყვი, მაგრამ ფაქტი შემიძლია, რაც ჩემი თვალით მაქვს ნანახი, პოლიციელები შედიოდნენ და არაერთი პოლიციელი შედიოდა შენობაში და გამოდიოდნენ. შედიოდნენ არა ხელცარიელები, არამედ რაღაც ზოგს სამსახურებრივი ჩანთა ქონდა და ასე შემდეგ. ვინ რა შეიტანა და გამოიტანა ვერ ვიტყვი დანამდვილებით და მტკიცებით, თუმცა ფაქტი შემიძლია დანამდვილებით გითხრათ. მიმოსვლა შენობაში იყო არაერთი პოლიციელის. ეს არის ფაქტი.